შევჩინით ახლა თქვენ ხო გახართ აქ და დაცვას ხო წარმოადგენ. გითხარით რა და რატო? ვისგან ხართ გაფრთხილებული? ვისგან ხართ გაფრთხილებული ეს გითხარით? მინ დირექციისგან სახელ და გვარი გითხარით? დირექტორი არ არის ეგ. ინი ძახეთ კონკრეტულად ვინ გითხრათ რომ არ შეუშვათ? რატო ბაჭო? დირექტორი არ არის. არავინ არ ჩამოტირ. და რა გითხრათ სათავე ჩამოტირ? ანუ ვინ გითხრათ რომ ჩვენი შეშვება არ შეიძლება ჟურნალისტების? ვინ არის ყველა სახელმწიფოარი ერთი ადამიანის ან თან სტატუსი შეგეკიდათ? ა ყველა ხო ფერიშ ანუ მასწავლებელი, ანუ დირექტორის დირექტორი არ არის თავად რომ არ შეგვიშვას ტერიტორიაზე და ვინ არის მასწავლებელი ხო არ წვეთ ვინ შემოვიდეს ტერიტორიაზე და ვინ არა? და ისე ვინმე ჩამოვიდეს და დაგვალაპარაკოს? უთქვი გადაიცით თქვენ? დაასაბუთებენ რატომ არ შეიძლება რომ შემოვიდეთ? ანუ უბრალოდ ესე მოინდომეს რომ არ შემოვიდეთ. მიკროფონები ჩამოწერა. დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ვინ არის დღეს? თქვენ რამდენი ხანია რაც აქ მუშაობთ უკაცრავად? მე სამშობლოში მუშაობდი. და არის ის დირექტორი ვინ არის და მოვალეობის შემსრულებელი? დირექტორი ვიცი, მაგრამ მოვალეობის შემსრულებელი არ არის, ვინ არის? კარგით. კარგით, მადლობთ. ხომ მე დარჩები. ერთად ერთად. დღეს მასი გამომიდო, რა თქმა უნდა. ფანჯრები, ფანჯრები, სადაა და ხატრი მომიღო. ხო ჩემო რო? დაწერეთ არც თქვენს გარდა. და რა დაწყვეტილება? იმიტომ რომ გადაწყვეტილება არ იქნება გამოთქვა. და რა თანაკავშირებით უნდა? თქვენ მიკროფონი რაზეა? გადაწყვეტილება უნდა გარჩეულიყო განთავსება მეცნიერების სამინისტროს დასკვნა მეთექმეტე სკოლაში არსებული დაყოფის შესახებ. და რატო ვერ იქნა გადაწყვეტილება? არის საკმარისი მკეცებულობები ქონდა, მოკლედ სამარო საწონ გამოიტანა ესეთ კეთილს. და დარგები რა დარგებია საუბარი როგორი? აი კონკრეტულად ამაზე ვერ გიპასუხებ. გაქო სამარო საწონ წევრი ხარ? და დარგები რა იყო წარმოდგენილი ინსპექტორი? ბატონო? კეგანტოცა და კონკრეტულად გადარგვა ეს კერძო განაცხადეს კონკრეტულად არის სხვადასხვა დარგვებზე და ზუსტად იმიტომ დაიხურა სამავე საწეს ნომერო დაწვრილი დეტალურად უნდა იქნას ეს ყველაფერი შესწავლი და მას შემდეგ რაც დღეს იყო პირველი ხდომა და ამის სრული უფლება ქონდა რომ ეს ხდომა გადაგვედო მას შემდეგ რაც დაწვრილებით შევისწავლეთ ყველაფერს ამის შემდეგ გაცხადდება და ინტერვიუსაც ჯერჯერობით არ იცით იმიტომ რომ სამავე საწეს თანამდებარე მოკლედ არ ვიცი ალბათ ამ დღეში სახელი გვარი თქვენ და თანამდებარე ახალი რა თქმა უნდა. და ნინო ჭანკოტაძე, უფროსი სპეციალისტი რესურსების ადმინისტრაციული კოდექსით, დადგენილი პროცედურებით, შესაბამისი დოკუმენტაციების სრულყოფილად გამოყენებით და არე ემოციების ფონზე. შესაბამისად ახლა ცოტა ისეთი პერიოდია, საფულის პერიოდი, შეგულება შეარია. სახელი და გვარი თქვენ? რევაზ რიჟამაძე არის. თარიღი არ დანიშნულა ბატონო, ეს ხორობის გადაცემა. არა, ეს აღნიშნეთ რომ გადადების თარიღი რავადით გადაიდო, ან როდის ჩატარდება მომდევნო ხდომა, არ დანიშნულა ეს თარიღი და გაურკვეველი. იმიტომ რომ არ ვიცით რა ვადაში გამოიწვია. გაურკვეველი ვადით გადაიდო. რატო ანუ მიზეზი სამეულ და ერთი მომენტი მინდა დააფიქსიროთ. სამეულ საფრთხის თავმჯდომარეს ხდომაზე გახდა ცუდად, შეუძლოთ. აი ერთი წუთი რამეს ჩავწერ. ხო. მოდი რა. და რა ეცე გითხარით ანუ ბადაზე როდემდე გადაიდო ეს სამეურვეო საბჭოს ხდომა და რა მოხდა? ეს ხდომა ჩემი ინფორმაციით გადაიდო გაურკვეველი ვადით, განუსაზღვრელი ვადით. ამას დაერთო ის გარემოებაც რომ სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე გახდა ცუდად, შეუძლოთ ამ ეიფორიაში, ამგვარი ზეწოლის პირობებში თავისთავად ახლა სკოლაში იყვნენ როგორც სამეურვეო საბჭოსერები, ისე სხვა მოქალაქეები, მათ შორის პედაგოგებიც, რომლებიც შეძახილებით, ყვირილით, ლანძგვით ახდენდნენ სამეურვეო საბჭოს წევრების ემოციური მდგომარეობის ზეწოლას. დაქვია სამეურვეო საბჭოს. ვინ არის თავმჯდომარე? თავმჯდომარე საბჭოს. ეს არის თავბატონი რუიზან თამარაშვილი. რუიზან? დიახ. თამარა. მე ხდომაზე დავაყენე შუა მდგომლობა რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან გამოთხოვილი ყოფილიყო ყველა ის დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც დაიწერა გენოსკოპიის დასკვნა.
ამის საფუძველი მე მქონდა გამომდინარე თვითონ გენისპეციის დასკვნაზე გაკეთებული ჩანაწერებიდან, რომ დასკვნას ახლავს დანარჩენი ნომერი 1, დანარჩენი ნომერი 2 და კონკრეტული დოკუმენტაცია. სამინისტრომ სამეურვეო საბჭოს გადმოუგზავნა წარდგინება სათანადო მტკიცებულებების გარეშე. იმ დანარჩენის გარეშე, რომის შესახებაც გენისპეციის დასკვნა მოიხსენიებს თავისივე გადაწყვეტილებაში. ამიტომ ეს დანართები, ეს მტკიცებულებები, რაც მათ წაიღეს სკოლიდან, ასე ვთქვათ, უნდა იყოს გამოკვლეული და გამოთხოვილი პირველ ყოვლისა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან. აი ეს მოთხოვნა დავაყენე, ამ მოთხოვნის დაყენებიდან უკვე შეიქმნა ეფორია, წინააღმდეგობა და ფაქტიურად სამეურვეო საბჭომ ვერანაირი გადაწყვეტილება ვერ მიიღო. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული დოკუმენტაციის გამოთხოვა გახდა დღეს სამეურვეო საბჭოს დონის გადადების საფუძველი. და დიდი ეჭვი მაქვს და კონკრეტული მონაცემებიც უკვე გამოჩნია, რომ გენისპეციის დასკვნა არის გაყალბებული. კონკრეტულად მასში გაკეთებული ჩანაწერები არ შეესაბამება სკოლიდან, ესე იგი, სკოლიდან გაქვთ დოკუმენტაციას. ანუ არის არასწორი მითითებები, არასწორი კომენტარები გენისპეციის დასკვნაში და ამავე დროს გაკეთებულია ისეთი კომენტარი თითოეულ მომენტზე, თითოეულ ნაწილში, რომ კი, აგერ არის გავა. დაცავარ და არ არის საჭირო მაგადა. მაშინ რა შეიძლება? აი, კონტაქტს. და მე გამომიშვა. ზოგადად იცავთ ობიექტს სულად ხარ? შენ რა სეირები ჩატარებს? არა, მაინტერესებს უბრალოდ, არ არაფერს არ ვიცი. იყო გამოძახება, შემოსევა არის ობიექტზე. და შენ რა შეიძლება ვამტყვდი სამე? უცხოპირია. გაწი მიკროფონი და წაგართო მაგას. აი, გაწი. იმიტომ რომ წაგართო. მაგულება რომ წაგართო. და უცხოპირია, მიკროფონი წაგართო. არ წაგართო. შეიძლება. არაფრის თქმას არ აქვს. არ არის არაფერი გადაწყვეტილი, არაფერი ხთამა დახურული ოფიციალურად უნდა ყოფილიყო საჯარო. დატვარდეთ. სახლამდე უწამოვყვებით ძალიან. მაშინ მოგვიყვეთ უბრალოდ ორი სიტყვით რა ხდება, ეხა რა ხდება? სკოლაში შეგიძლიათ შეგძანდეთ და ნახოთ რა. სკოლაში არ გიხებენ ხალბატონ, ესა ხანდახან ხდება. მიიღეთ გადაწყვეტილება, გაშალოთ ეს განახლების შესახებ ჯერ გადაწყვეტილება არ არის მიღებული, ჯერჯერობით არაფერი გადაწყვეტილი არ არის. კიდევ გადაწყვეტილება. გასალოდება სამეურვეო საბჭოს. რაღაცა საკითხები კიდევ დასადგენია და მასალები არ არის საკვალიფიკაციო საიმოზი. ახლა აქ არის ის შიდა საკითხები, რომელიც ჯერ სამეურვეო საბჭოს უნდა გადაწყვეტოს და შემდეგ უნდა მოხდეს. არ გვაინტერესებს. არ გვაინტერესებს. თქვენ ხო სამეურვეო საბჭოს წევრი ბრძანდებით, რა მოხდა სხვამაზე გითხარით? რაი ბრატომიერას ეს განაცხადა? რა მოხდა სხვამაზე თუ შეგიძლიათ გითხრათ? ან მაინც ისეთი რა იყო? აი ფეროცა საჭირო თემა ვიტყვი. ანუ ეხლა რატო არის საჭირო? მე მეცო. აი მე, ეს ავანეცი ისაა. რა ფიქრობ, თუ კიდე ამ კომერციულ. უკვე რა გასწორებს.